ხმაური ბათუმის სასამართლოში მეგობრის მკვლელობაში ბრალდებული ლევან სირაბიძე მოსამართლემ გაამართლა. დაკავებული ციხე 8 თვიანი პატიმრობის შემდეგ დატოვებს. განაჩენს დარბაზში მოკლული 24 წლის ნიკა თუთაშვილის ოჯახის წევრების პროტესტი მოჰყვა. ახლობლები ამტკიცებენ, რომ ბრალდებული ქართული ოცნების მფარველობით სარგებლობს. სირაბიძე ბათუმის საკრებულოს წევრის ნათესავია. გახმაურებული საქმისა და განაჩენის შესახებ გიორგი კუჟინაძე მეც მოგვიყვება პირდაპირ ეთერში. ბათუმის საქალაქო სასამართლოს მოსამართლემ კოტე ჭილაია განზრახ მკვლელობაში ბრალდებული სასამართლო დარბაზში უდანაშაულოდ ისეცნო, რომ სათათბიროთაც კი არ გასულა და მან ადგილზე თათბირით მიიღო გადაწყვეტილება. ამ გადაწყვეტილებას ბუნებრივია მოკლული 22 წლის ნიკა თუთაშვილის ოჯახის წევრებისგან ხმაური და პროტესტი მოხვა. მოკლულის ოჯახის წევრები აცხადებენ, რომ მოწმეებზე და არამხოლოდ მოწმეებზე, არამედ მოსამართლეზე ზემოქმედება მოახდინა. ბათუმის საკრებულოს დეპუტატმა ქართული ოცნები და რიჩარდ სირაბიძემ, სწორედ რიჩარდ სირაბიძეს ბიძაშვილი იყო მკვლელობაში ბრალდებული ლევან სირაბიძე, რომელიც მოსამართლემ სულ ცოტა ხნის წინ წარდგენილ ყველა ბრალდებაში უდანაშაულო ცნოდა სასამართლო დარბაზიდან გაათავისუფლა. მოკლულის ოჯახის წევრები ამბობენ, რომ რიჩარდ სირაბიძემ მოსამართლეს გადაუხადა საკმაოდ დიდი თანხა და სწორედ აქედან გამომდინარე მიიღო მან გამამართლებელი გადაწყვეტილება მკვლელობაში ბრალდებულის მისამართით. ოჯახის წევრები აცხადებენ, რომ არსებობს არაერთი სათვალთვალო კამერის ჩანაწერი, სადაც თეთრზე შავად ჩანს, რომ რიჩარდ სირაბიძის ბიძაშვილმა ლევან სირაბიძემ მოკლა განზრახ 22 წლის ნიკა თუთაშვილი, თუმცა მოსამართლემ არ გაიზიარა წარდგენილი მტკიცებულებები, რომლითაც ნამდვილად დასტურდებოდა ოჯახის წევრების თქმით, რომ ეს იყო განზრახ მკვლელობა და არა აუცილებელი მოგერიება. ლევან სირაბიძე მოქმედებდა აუცილებელი მოგერიების ვითარებაში და ქმედების ჩადენა განხორციელდა თავდაცვის მიზნით. შესაბამისად სასამართლო ადგილზე დათვირი დათვის. ბრალდებული ლევან სირაბიძემ საქართველოს სასამართლოს კოდექსის 117 მოხლის მეორე ნაწილით წარდგენილ ბრალდებაში ცნობილი ქმნის უდანაშაულოდ და გამართლოს. გამართლებული ლევან სირაბიძე სამემართლოს საქართველოს სასამართლოს საპროცესო კოდექსის 92 მოხლით გათვალისწინებული ზიანის ანაზღაურების მოყოლის ლევან სირაბიძის მიმართ კანჩინები ჩაკარგებული აკვეთის დონეზე და გათავისუფლდეს პენიტენციური დაწესებულებიდან. მაგით არაფერი არ იცვლება, ჩემი შვილი გმირია და მე ვამაყობ ჩემი შვილით. ჩვენ არ გავჩერდებით. რიჩარდ სირაბიძე მისას მიიღებს, мама მისი მისას მიიღებს, ყველა მიიღებს იმას, ვის რა ეკუთვნის. მეტი რა ვქნა? რა ვქნა? საავადმყოფოს კარი გაიღო და მითხრეს, რომ თქვენი შვილი გარდაიცვალაო. მე რა დღეში უნდა ვიყო და რატო არ ცეთ გარემოებაში არ დაინახა მოსამართლემ ის, რომ ნიკა არ იყო დამნაშავე? ბადიებ, როცა ნიკუშაუდო და რიჩარდ სირაბიძეს, მაში ხო უძახოდა ყველაფერზე. არა ადამიანია, იცოდეთ. მკვლელი გაამართლეს ხალხო, რასაც იმაში ვცხოვრობთ ქვეყანაში ხალხო, რა ქვეყანაში მკვლელი 12-ოიანი ბიჭი მოკლა და გაამართლეს ხალხო, ეს რა ქვეყანაა ხალხო? იცოდები, არ გაბადიებ, მე იცოდე. საცხა შემხვდები, არ ვიცი შე დამბალო რიჩარდ სირაბიძე. მოსამართლემ რამდენი აიღო? მკვლელი გაამართლა, დიდი თანხაა გადახდილი. ხალხო, ჟურნალისტებო, სამართალი მოიპოვეთ. დედებს შვილებს უკლავენ და პატრონი არ არის ხალხო. ხალხო, ჟურნალისტებო, თქვენ მაინც მოიმოქმედეთ რაღაცა. 24 წლის 2 მეტრიანი ბიჭი ვიდეო ჩანაწერები არის, როგორ გამოაცავა სიცოცხლე. და მოსამართლე ასეთი არ ხდება ხალხო, არ ხდება.
ის რომ ბათუმის საქალაქო სასამართლოს მოსამართლეს კოტე ჭილაიას გადაწყვეტილება ობიექტურად არ ჰქონდა მიღებული, სწორედ ამაზე საუბრობს საქმის პროკურორი და იმეც გამოთქვამს, რომ სააპელაციო სასამართლო შემდგომში უკვე მიიღებს ობიექტურ გადაწყვეტილებას, როდესაც საქმის განხილვა უკვე გადაინაცვლებს მეორე ინსტანციაში, რაც შეეხება ადვოკატს, ბრალდებულის ადვოკატს, ის აცხადებს, რომ სასამართლომ ობიექტური გადაწყვეტილება მიიღო. რაც შეეხება თვითონ უშუალოდ მკვლელობას, ის მიმდინარე წლის 11 მარტს მოხდა. ინციდენტი ახლო მეგობრებს შორის დაიწყო ღამის კლუბში, რომელიც შემდგომში უკვე გარეთ გაგრძელდა და სისხლიან გარჩევაში გადაინაცვლა, რაც 22 წლის ნიკა თუთაშვილის მკვლელობით დასრულდა. არსებობს ამ მკვლელობის ვიდეო ჩანაწერებიც, თუმცა მოსამართლემ მკვლელობაში ბრალდებული წარდგენილ ყველა მუხლში გაამართლა.